კვირის ბოლოს გაირკვევა, ვინ იქნება საფრანგეთის რესპუბლიკური პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატი. წინასაარჩევნო რბოლას ყოფილი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი გამოეთიშა ამჟამად. ბრძოლა ყოფილ პრემიერებს ალან ჟუპესა და ფრანსუა ფიონ შორის მიმდინარეობს. რესპუბლიკელ მეტოქეებს შორის ბოლო დებატების ერთ-ერთი მთავარი თემა რუსეთთან ურთიერთობა იყო. წინასაარჩევნო რბოლა საფრანგეთში, ნახეთ კეთი ჩოხელის რეპორტაჟი. საფრანგეთში რესპუბლიკური პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატთა ფინალური დებატები ფრანსუა ფიონის გამარჯვებით დასრულდა. 27 ნოემბერს გახდება ცნობილი ყოფილი პრემიერებიდან, რომელი იქნება რესპუბლიკელების კანდიდატი 2017 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე, ალან ჟუპე თუ ფრანსუა ფიონი. გამოკითხვები ფიონის გამარჯვებას პროგნოზირებენ. ფრანსუა მის მეტოქეს 16%-ით უსწრებს. მის შანსებს კიდევ უფრო ამყარებს ის, რომ ნიკოლა სარკოზი მომხრეებს ფრანსუა ფიონის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. ვლადიმერ პუტინის მიერ ფრანსუა ფიონის მისამართით საჯაროდ გამოთქმული ქების შემდეგ რუსეთთან ურთიერთობები საფრანგეთის წინასაარჩევნო რბოლის ერთ-ერთ მთავარ თემად იქცა. ჩვენ გმუშაობდით ფრანსუა ფიონთან ერთად, როდესაც ის საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი იყო. მე კი რუსეთის მთავრობას ხელმძღვანელობდი 2008-2012 წლებში. ნამდვილად ბევრი შეხვედრა ჰქონდა. ჩვენ კეთილი პირადი ურთიერთობები ჩამოგვიყალიბდა. მან ყოველთვის იცის, როგორ დაიცვას თავისი პოზიცია. დააკეთებს ამას ძალიან მტკიცე და თანმიმდევრულად. ის უდაოდ უმაღლესი დონის პროფესიონალი და ძალიან წესიერი ადამიანია. ბოლო დებატებში ფრანსუა ფიონმა რუსეთის მიმართ საფრანგეთის მთავრობის პოლიტიკა გააკრიტიკა. მე უბრალოდ მინდა, რომ რუსეთთან მოლაპარაკებების მაგიდასთან დავსხდეთ, ისე რომ ამერიკელებს აღარ დაველოდოთ. ჩვენ უნდა ვეცადოთ მათთან თუ არა ნდობის კავშირის აღდგენას მაინც. თავის მხრივ ალან ჟუპემ შოკის მომგვრელი უწოდა რუსეთის პრეზიდენტის მიერ მისი მეტოქის მისამართით გამოთქმულ ქებას. გონი პირველად ხდება, რომ რუსეთის პრეზიდენტი ირჩევს თავის ფავორიტ კანდიდატს არჩევნებზე, რამაც ძალიან გამაკვირვა. დიახ, მე შოკირებული ვიყავი. პოლიტოლოგების პროგნოზით სწორედ რესპუბლიკელების კანდიდატი დაუპირისპირდება ნაციონალური ფრონტის ლიდერს მარინ ლეპენს საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში. მმართველ სოციალისტურ პარტიას საკუთარი კანდიდატი ჯერ ოფიციალურად არ დაუსახელებია.